ანუ ხშირია ზოგადად ზღვის დაბინძურების შემთხვევები და დარღვევები, იგივე თქვათ გემების მიერ ჩაღრულ წყებთან დაკავშირებით. მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის. დიახ, მოგახსენებთ, ჩვენი ინსპექცია ახორციელებს გემებიდან ზღვის დაბინძურების პრევენციას და დარღვევის შემთხვევაში ადმინისტრაციულ ზომებს ატარებს შესაბამის დამნაშავებზე. რაც შეეხება დარღვევებს, მინდა გითხრათ, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში კანონმდებლობის გამკაცრების, ასევე პრევენციული ღონისძიებების საშუალებით, რომელიც ჩვენი სამინისტროს ზოგადად მხრიდან ტარდება, შემცირდა დარღვევების ფაქტები. თუმანდ ადგილი ჰქონდა 20-დან 30-მდე შემთხვევას წლის განმავლობაში, ბოლო 5-6 წლის განმავლობაში ეს რაოდენობა 15-დან 22-ის ვარირებს. ლევანდელს საერთოდ ამ მომენტისათვის 4 დარღვევა ჰქონდა საერთოდ. ლაპარაკი არ არის მარტო ბათუმის ნავსადგურში, ჩემი სამართველო 4-ვე ნავსადგურს, ანუ ბათუმის, სუფსის, ფოთის და ყულევის ნავსადგურს აკონტროლებს. და რაც მთავარია, ფაქტებთან მიმართებაში შემცირებას იმხელა მნიშვნელობა არ აქვს, რამდენადაც დავრილი რაოდენობის შემცირებას აქვს მნიშვნელობა. თუ მაგალითად 2006-2007 წლებში ერთეული შემთხვევების შედეგად რამოდენიმე ასეული ლიტრა იღვრებოდა, ეხლა წლის განმავლობაში ეს რაოდენობა საშუალოდ 60 კილოგრამს არ აღემატება ხოლმე, ანუ ჯამურად ყველა გემიდან დავრილი ნავთობის რაოდენობა 60 კილოგრამს იშვიათად აღემატება, ხოლო ნახმარის ამორნეო ფეკალური მასების რაოდენობა 50 კუბამეტს არ აღემატება ხოლმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ხმელეთიდან, ანუ მდინარეების გამოდაბინძურებას, მართლაც ხდება ეს დიდი წვიმების შემდეგ, როდესაც წყალი დიდდება, ზღვას ანაგვიანებს, მაგრამ ეს არ არის მავნე ქიმიური დამანაგვიანებელი ნივთიერებები, ეს არის ნაშალი ქანები, ეს არის ნაფოტები. და რა თქმა უნდა, ტურიზმზე ცუდად მოქმედებს იმ ხრივ, რომ ვიზუალურად ძალიან ცუდი შესახედაობისაა, ზღვარუსაც გაყავისფერებული და გაჯუჟღიანებულია და სამწუხაროდ საყოფა ცხოვრება ნარჩენების ჩამოაქვს. საინტერესოა უკეთესად, რა ტიპის სანქციები გაქვთ და თუ არის ეს ხელშემწყობი ფაქტორი იმისთვის, რომ დანაშაული აღარ განმეორდეს. და მიმოჩნია სწორედ მაგან განაპირობა ეს, რომ ასე მკვეთრად შემცირდა, იმიტომ რომ საჯარიმო სანქციები ძალიან დიდია, 65000 ლარს წარმოადგენს, მიუხედავად იმისა, რა რაოდენობის დამამინძურებელი ნივთიერება ჩაიღრება ზღვაში და ამას კიდევ ზემოდან ემატება ეს ზიანის დაანგარიშებაში, იმის შესაბამისად, თუ რა რაოდენობის ნივთიერება ჩაიღრა დამიჯერა, რომ საერთო ჯამში ძალიან დიდ თანხებზე გადის და ამან ჩემი საზრით ძალიან დიდი შედეგი გამოიწვია ამ წლების განმავლობაში. აი იგივე კვლევა, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი უკავია ამ კვლევაში საყოფაცხოვრებო ნარჩენებს, რომელიც თქვენ ახსენეთ, იგივე თქვათ მდინარეების მიერ ჩამოტანეს და ადგილზე თქვათ პლაჟზე რაც იყრება თქვათ ნაგავი, ეგრეთ წოდებული საყოფაცხოვრებო ნარჩენი, ამიტომ არის ზოგადად ამისკენ გადადგმული ნაბიჯები, რომ ეს ამის პრევენციაც მოხდეს ამენაირად. ცოტა ძნელია ჩემი მხრიდან მაგ თემაზე ლაპარაკი, იმით რომ ჩემი სამართველო უშუალოდ ზღვაზე მყოფი ერთეულებიდან, ცურავი საშუალებებიდან და იმ საწარმოებიდან, რომელიც ზღვაში გადატვირთვას, აი მაგალითად ტერმინალის ზღვაში გადატვირთვას საწარმოებს ნავთობის, ამის კონტროლს განახორციელებს და არ ახმელეთიდან ჩამოდანილის ან აღრიცხვას ან ამ კუთხით განაკეთებულ პრევენციულ ზომებს. მაგრამ საქმე რა შეიძლება იცით, ყველაფერს ორი მხარე აქვს რა. გასაგებია, რომ უკმაყოფილოა ის ტურისტიც და თვითონ მოსახლეობას უკმაყოფილოა, თქვა დაბინძურებული, მაგრამ ამას თვითონ ვანაგვიანებს. ეს ვიღაცამ არ მოიტანა და არ დაგვიყარა. და სამწუხაროდ ამის კულტურა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მაღალია უკვე დღესდღეობით მოსახლეობაში, მაგრამ მაინც ერიდება ადამიანი, რომ თუნდაც მისგვერდით ვიღაცამ დაანაგვიანოს, უფრო ადამიანურად, ზედმეტი კონფლიქტის გარეშე, ხო შეიძლება, რომ შემოუდრიალდე და უფრო რამდენჯერ შევხვედრივართ ფაქტს, რომ ქუჩაში მანქანიდან გადმოუგდია ვიღაცას ნაგავი. არ მინდა ახლა ისე გამომივიდეს, თვითონ აი მე ამას ვაქცე უყურად გას, მაგრამ ყოფილა შემთხვევა, რომ გამიჩერებია უბრალოდ მანქანა და ადამიანურად, როგორც მოქალაქეს მითქვია, რომ ვაკეთებ. ამ ბოლო ხანებში რაც შეეხება, კიდე ასეთ შემთხვევაში პირდაპირ ვაჯარიმებ, ანუ ჩემი სამსახური არა, მაგრამ ზედამხედველობის დეპარტამენტს, რომლის ნაწილიც ჩემი სამართველოა, ძალიან დიდი სამუშაოები აქვს ჩატარებული ბოლო პერიოდში და შეიძლება ითქვას, უკმაყოფილებას კი არის მოსახლეობის მხრიდან, იმიტომ რომ ფაქტიურად ძალიან ხშირად აჯერებენ სიგარეტის გადმოგდებისთვისაც. დაბინძურებას მინდა გკითხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი პრეროგატივა ის უკეთ არის, რომ გააკონტროლოს საზღვაო ტრანსპორტი. ამ შემთხვევაში ჩვენთან პორტში ჩვენ კადრებიც გვაქვს, შეგვიძლია ან გავუშვათ მოგვიანებით ნახავთ. ან ჩაძირული გემის, ხო? ჩაძირული გემის კადრები, რომელიც რეალურად არის ის ცენტრი, სადაც უკვე ნაგვად არის ქცეული. ასეთ შემთხვევაში ვისი პასუხისმგებლობა, რომ ეს გემი თქვა დროზე იყოს გავყანილი? ამან კი ამ შემთხვევაში
ძალიან ცუდ ფაქტს კონდა ამ გემის მეპატრონე სამწუხაროდ არ არის. რეალურად ამ გემზეც 65000 ლარიანი სანქცია დაიწერა, მაგრამ აღსრულების პრობლემა დგას იმ მხრივ, რომ მეპატრონეებში პრობლემა არა, არის საქართველოს მოკალათის საკუთრება, აქ ვიღაცას მიბარებული ქონდა რაღაც ეგეთი, ასე ვთქვათ, უარყოფითი ნეგატიური ფონი დაძდევს ამ გემს. ჩვენ გქონია ასეთი შემთხვევები და სამწუხარო წლები ჭირდება იმას, რომ ეს გადაიქცეს მერე სახელმწიფო საკუთრებად, როდესაც მეპატრონე არ განახორციელებს მის ამოღებას და სახელმწიფო შემდეგ მიაქცევს გაგედის, ასე ვთქვათ, აუქციონის ზიდ. ინტერესო რა ეტაპებია გასავლელი ამისა. მაგრამ ჩემი კომპეტენცია არ არის, თუმცა ვიცი რომ წლები ჭირდება რა, ანუ ერთ წელიწადში და ორ წელიწადში ეგეთი რაღაც არ ხდება. იმიტომ რომ ეს არ არის თლიანად დაძირული სადღაც შუაგზაში და იმ შუაზღვაში და იმ შემთხვევაშიც კი 3-5 წელიწადი ჭირდება, რომ სახელმწიფომ როგორც სახელმწიფო საკუთრება უზრუნველყოს, რომ გაასხვისოს და ამის შემდეგ ამოღება მოხდეს. მაგრამ ამ გემთან შემთხვევაში ისევე როგორც ოზლემი იყო ეგეთი, თუ გახსოვთ ახლა ბათუმის ყველას გახსოვთ, ბათუმის შემოსასვლელში ამოგდებული იყო 1-5-6 წელიწადი იყო ის გემის მას და ბოლოს და ბოლოს სახელმწიფო საკუთრებად გადაიქცა და უზრუნველყოფილი იქნა, რომ ეს იქნა დაიჭრა, ის საჯარიმო სანქცია, რომელზეც ზევიდან დადებულია ამ თანხიდან მოხდა იმის გადახდა და ფაქტურად ამის შემდეგ ეს უკვე ჭირდებათ ამ შემთხვევაში უფრო მეტი ბერკეტი ხელში, რომ ეს ჩვენი აღარ არის, ეს უკვე აღსრულებისა, ეს გემი უკვე გადაცემულია აღსრულებაში და ამის შემდეგ უბრალოდ რაღაც სახელმწიფო მხრივ დაწესებული ეტაპები უნდა გაიაროს, ვინაიდან ამ გემს მაინც საკუთო მეპატრონე ყავს, ეს მეპატრონე შეიძლება გამოჩნდეს, არის რაღაცა ინსტანციები უნდა გაიაროს, რომ შემდეგ მეპატრონეს სახელმწიფო წინააღმდეგ არ გაუჩნდეს პრეტენზიები, რომელმაც შეიძლება დააზარალოს ქვეყნის იმიჯიც და ფინანსურად შეიძლება დააზარალოს. ბატონო, ჩვენ შემოგვიერთება შავი ზღვის ეკოლოგიური მონიტორინგის გაძლიერების პროექტის თანახმად გამოიკვეთა ერთი პრობლემური მიმართულება შავი ზღვის ჯანმრთელობის სუფთავის ხარისხის მყარი თუ სხვა ნარჩენების ოდენობისა და სხვა მსგავსი საკითხების შესახებ საუბარს თამარ ბარგატიასთან გავაგრძელებ, გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელთან. ბატონო თამარი, სატელეფონო ჩართვაზე გყავს უკვე და მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად და აი კვლევას ჩვენ გავეცანით პრინციპში და თქვენთან ერთად გვინდა გავეროთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. პირველ რიგში ჩვენს მოქალაქეებსაც რომ აუხსნათ, ვინც თქვა დაინტერესებულია ამ საკითხით, ჯანმრთელია თუ არა თქვენი შეხედულებით შავი ზღვა და რა მექანიზმით ხდება აი დიაგნოზის დასმა და უნდა ემდობენ თუ არა ამ კვლევას კონკრეტულად მოქალაქეები, როცა საკითხი ისმება ისე ჯანმრთელია თუ არა შავი ზღვა. მოგესალმებით. რა შეეხება ჩვენ კვლევას, რომელიც ჩვენ ბიაროს განვითარების პროგრამისა და ევროკავშირის დაფინანსებით ჩავატარეთ, ეს არის სრულიად ახლებური მიდგომა და კომპლექსური მიდგომა შავი ზღვის დაბინძურებასთან მიმართებაში. შესაბამისად არის, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალი ზონი საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად მოხდა ამ პროექტის განხორციელება და შესაბამისად უნდა ვმედოთ შედეგებს. ამ კვლევას აქვს, ასე ვთქვათ, ერთი უმაინც მინდა გაიგოს მაყურებელმა, ვინაიდან პირველად ჩატარდა 25 წლიანი პერიოდის შემდგომ ასეთი მასშტაბური დიდი კვლევები და მათ შორის თანამედროვე ტექნოლოგიებით, მნიშვნელოვანია და ჩვენ უკვე გეგმავთ სექტემბერში განმეორებით ექსპედიციას, განმეორებით მე ექსპედიციამ ამ კვლევის შედეგები დაადასტუროს. ძალიან დიდი სამუშაო იქნა ჩატარებული ყველა მიმართულებით და ბუნებრივია, არ არის დასამალი, რომ შავ ზღვის გარემოს გაქვს გარკვეული ეკოლოგიური პრობლემები ამ კვლევის მიხედვით. ქალბატონო თამარ, ზღვის შეფასების მიდგომები ბოლო 20 წლის განმავლობაში შეიცვალა. თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, როგორი იყო ის მაშინ და როგორი არის ახლა? ანუ აქ საუბარი არის მოგეხსენება საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებასთან ერთად მთელი დირექტივების შესრულება უნდა მოახდინოს ქვეყანა, მათ შორის არის წყლის დირექტივა და საზღვაო ჩარჩო დირექტივა და ამიტომ ჩვენ გვიწევს მთელი რიგი პარამეტრები და საერთაშორისო სტანდარტებით შავი ზღვის შეფასება. ძალიან მარტივად რო აუქმნა მაყურებელს, თუ ადრე რაღაცა ნიმჯერებების დაბინძურების გადამეტები და ცალკეული კომპონენტებით ხდებოდა შეფასებები, ეხლა ეს ხდება კომპლექსურად, სადაც არის როგორც ქიმიური, ბიოლოგიური, ეკოსისტემის, ბიომრავალფეროვნების, ნარჩენების და მთელი რიგი კომპლექსური ეკოლოგიური თემები განხილული კომპლექსურად. ქალბატონო თამარ, მინდა კითხოთ, თქვათ, იმ მექანიზმებზე, რაც შეიძლება ჩვენ გქონდეს ხელს, აი თქვენ ახსენეთ ევროკავშირის საზღვაო დირექტივაში და მინდა გითხრათ, რომ თქვათ 2020 წლამდე უნდა მივაღწიოთ კარგ ეკოლოგიურ სტატუსს, რამდენად შევძლებთ, რომ ამ დრომდე შედეგი რეალურად დავდოთ?
მე მინდა გითხრათ, რომ მაშინ რაც უკვე მეორე კვლევა დაიწყება და უკვე ჩვენგვექნება რეალური სურათი, რეალური პროგნოზი იმის შესახებ, თუ რა ხდება შავსვაში, უკვე სახელმწიფოებმა, მათ შორის საქართველომ, მოქმედებათა გეგმა უნდა გაწეროს. ეს იქნება საკმაოდ შრომატევადი და ასევე ფინანსურ ტევადის სამუშაოები. ეს არ იქნება ისეთი, ასე ვთქვათ, პროექტები, ანუ აქ შავი ზღვის გაჯანსაღების პროექტებია საუბარი, რომელიც ვთქვათ, რამდენიმე ათასი არის დახარჯვა საჭიროები, მხოლოდ ეს იქნება საკმაოდ მსხვილ მასშტაბიანი და ფინანსურ ტევადი პროექტები და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 2020 წლისთვის ჩვენი გარკვეული ქმედებით, ჩვენი სწორი ნაბიჯებით, პოზიტიური ქმედებებით შავი ზღვის კარგ ეკოლოგიურ სტატუსს მივაღწევთ, თუმცა არის ძალიან ბევრი სამუშაოები ჩასატარებელი. დიახ, გასაგებია და მინდა აქვე კითხოთ, აი ჩვენ ბატონ ირაკლისთან ერთად ვისაუბრეთ სტუდიაში რამდენიმე წუთის წინ, ერთ-ერთი უმთავრესი დამამბინძურებელი ფაქტორი არის საზღვაო ტრანსპორტი და მკლევაში მოცემული არა მარტო თქვათ იგივე ჩაღრული წყლები, არამედ იგივე დელფინებთანაც კი უქმნის ხანდახან თქვათ პრობლემას, თუ ამ მკლევას დაუჯერებთ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ რამდენად გვაქვს ჩვენ პრევენციის საშუალებები ამ კუთხით და ხომ არ იქნება ვთქვათ რთული აი ამის დარეგულირება, რომ საზღვაო ტრანსპორტსაც მიექცეს დიდი ყურადღება? აი თვით მე ნამდვილად ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე ზუსტი პასუხის გაცემა ამ საზღვაო ტრანსპორტთან გამიჭირდება, იმიტომ რომ არის შესაბამისი უწყებები, რომლებიც უნდა ჩაერთოს ამ პრობლემის მოგვარებაში და შესაბამისად მათი პოზიცია უნდა იყოს გაგვალითნებული. საუბარი არის დელფინებთან დაკავშირებით, ხმაური და ასე შემდეგ, გარკვეულ პრობლემებს უქმნის. მათ შორის მას შემდეგ, რაც ეს კვლევები დაიდება და ერთობლივი გეგმა შემუშავდება, უკვე შესაბამის უწყებებს უფრო კომპეტენტური პასუხის გაცემა შეუძლიათ საზღვაო ტრანსპორტის რეგულირებასთან დაკავშირებით. გასაგებია ქალბატონ თამარ, და აი ბოლოს მინდა კითხოთ, ზოგადად სურათი როგორია ამ შემთხვევაში და თქვენ თუ ურჩევთ, როგორც ვთქვათ, ამ კვლევის ერთ-ერთი თანაავტორი, მოქალაქეებს, ტურისტებს დღეს საქართველოში, ბათუმში კონკრეტულად, ბანაობას და ხომ არის რაიმე რისკთან დაკავშირებული? და ერთ ას დავამატებდი. შეუძლია ჩვენ გადა ამ კვლევისა ბუნებრივია საბანაო სეზონის პერიოდში სხვა მუდმივ მონიტორინგს ვაკეთებთ და ის არის ძირითადად, ასე ვთქვათ, დიაგნოზი იმისათვის, არის თუ არა ასე ვთქვათ საბანაო პირობები, ეს სეზონურად არის მოგხსენებად გარკვეული დამაბინძურებლები, შესაბამისად ამ ეტაპზე შეუძლია ყველა დამშვიდდეს, თუმცა ჩვენ ამ მონიტორინგს ვაგრძელებთ და თუნახავთ რამე ტიპის გადაჭარბებები არის, რომელიც პრობლემებს შეუქმნის მათ, ჩვენ ამის შესახებ მათ ვაცნობებს. ქალბატონო თამარ, კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. როგორც ვცდილობთ მოსახლეობას უფრო უკეთ აუხსნათ და უფრო უკეთ მიაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გარდა თუნდაც ტრანსპორტის მოძრაობისა საზღვაო ზოლში, აუცილებელია ჩვენს გაუფრთხილდეთ გარემოს. ამ ყველაფერს რამდენად რა ღონისძიებებს ატარებთ, რომ შეგნების ამაღლებას შეგნების ამაღლებას? კი ბატონო, მოგახსენებ, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში და ამ პროექტის ფარგლებში საკმაოდ ბევრი სიუჟეტი, სტატია, მოსწავლეების, სტუდენტების, ახალგაზრდობის, ნობერების, ამაღლების კამპანიებით გავაკეთებთ და ჩვენ მუდმივად მომავალშიც გავაგზელებთ ზრუნვას იმისათვის, რომ მოსახლეობას მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ იმ საფრთხეების შესახებ, რომელიც შავი ზღვის დაბინძურება შეიძლება ახდეს თან. ძალიან დიდი მადლობა, თამარ ბაგრატია გვერთვებოდა სატელეფონო ხაზზე, ჩვენ სტუდიაში გადავალ ჩვენ სტუმართან შემდეგი კითხვით. დიდი მადლობა თქვენ, რომ ჩაგვერთეთ და გაგვეცით კომპეტენტური პასუხები ჩვენს კითხვებთან დაკავშირებით. ბატონო, აი ამ კვლევაშიც იგივე ჩვენ გადმოგვცემთ, ალბათ წაკითხულიც გექნებათ. აი ესეთი პუნქტი, რომ თქვათ, უფრო დიდი საშროება შავი ზღვისთვის არის პატარა, თქვათ, ნაგვის ეგრეთ წოდებული ნაწილაკები და არა ის დიდი ნაგვის კონძულები, რომლებიც თქვათ არის შავღაში, ამის დაფუძნება შეიძლება, ამოღება შეიძლება, მაგრამ პატარა დაბინძურებები არის უფრო დიდი რისკი იგივე წყალმცენარეებისთვის, ზღვის ბინადრებისთვის. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორც ნუ ერთ-ერთი ამ სფეროს წარმომადგენელი, წერენ ახსენეთ შეგნება მოსახლეობის და ჩვენ კონკრეტულად აჭარის რეგიონმა რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ ძალიან სუფთა სანაპირო ქონდეს, სანაპირო ზოლი ქონდეს და აი ზღვის წყალიც იყოს თქვათ სუფთა, ისეთივე როგორც თქვათ ახსენეს თქვათ სტუმრებმა, რომ არის თქვათ გონიოში და კვარიაში.
ანუ მაღაზა პასუხის გასაცემად ალბათ არა აუცილებელი გარემოს დაცვის სამინისტროში მუშაობდე. ელემენტარულს მივაქციოთ ყველაფერი. კი, არსებობს საზღვაო ზოლი, სადაც შეიძლება ზღვას დაბრალდეს, რომ ზღვამ გამოიტანა ნაგავი, იმიტომ რომ თქვა ნაპირიდან 1 მეტრის ან 1.5 მეტრის მანძილზეა ზღვა, ხო რა ვინძურებს იმას, რაც ზღვის ნაპირიდან ასე თქვა 15-20 მეტრის სიმაღლეზეა ხანდახან. რა კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არის ყველა ჩვენთაგანის შეგნების გამაღლების აუცილებლობა, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ერთი რაღაც აღვნიშნო. დამიჯერეთ, რომ 15 წლის წინ სიტყვაზე მოსახლეობა ნაკლებად აქცევდა ამას ყურადღებას, ვიდრე დღეს. შესაბამისად, 15 წლის წინ უფრო მეტად დანაგვიანება ხდებოდა სანაპირო ზოლის, ვიდრე დღეს. გამოსწორებადია ყველაფერი. ალბათ დრო ჭირდება ჩვენი შეგნების ამაღლებასაც და ეს შესაბამის შედეგს მოიტანს. ასევე კიდევ მინდა აღვნიშნო, რომ იყო სიუჟეტში, როდესაც ამბობდნენ, რომ საკანალიზაციო სისტემა და სანიაღურო სისტემა აბინძურებსო. ყველამ ვიცით, რომ ქალაქის უმეტეს ნაწილში გამოიცვალა საკანალიზაციო სისტემა და სანიაღურო სისტემაც, ეს ორი არხი ასე თქვა, ერთმანეთს დაშორდა. საქმე რა შეეცით, სანიაღურო სისტემა ზღვაში უნდა ჩაედინებოდეს, სხვა გამოსად ვერწავ. მაგრამ მანამდე სანიაღურო სისტემა უერთდებოდა საკანალიზაციო სისტემა და სანიაღურო არხს მოყვებოდა კანალიზაცია ფაქტიურად, რა ეს დღეს აღარ არის. იმიტომ რომ გამზმენი ნაგებობა მუშაობს საკმაოდ ინტენსიურად, საკმაოდ ღრმათა აქვს მათმილები გაყვანილი და ორმაგ სტანდარტს აკმაყოფილებს, როგორც ჩემთვის ცნობილია, იმიტომ რომ ახლა ინფორმირებული ვიყავი თავის დროზე, როდესაც მშენებლობა ხდებოდა, ეს მარტო სიღრმისეული ჩავშება არ ხდება, ამის გაწმენდა ხდება და მერე კიდე სიღრმისეული გაშვება. როდესაც ცალცალკე ეს ორი პარამეტრი უკვე აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რომელიც გარემოს დაცვით მოთხოვნებს წარმოადგენს. და რაც შეეხება სანიაღურო სისტემას რაც შეაქვს, ეს არ არის მძიმე დამაბინძურებლები, კი, ეს არის ქუჩის მონარესხე წყალი, უშნოდ რო თქვა, მაგრამ სხვა აქვს ძალიან დიდი გართვის საშუალება, ანუ ის ბუნებრივი ფილტრია, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობის გაწმენდას უზრუნველყოფს. ეს არ არის კიდე გამონდა ნებისმიერ რაოდენობას ვერ გაწმენდავს, მაგრამ კვლევებმა კალათონი თამარის სამსახური ყოველწლიურად აკეთებს ამის მონიტორინგს და ამიჯერეთ, რომ კვლევებმა აჩვენა, რომ ზღვის ხარისხი ზღვის, რომელიც შეიძლება დაბინძურებული დავარქვათ ამ კუთხით, არ არის დაბინძურებული. წლების წინ ბევრად უფრო ცუდ მდგომარეობაში ყავთ. ჩვენ ბავშვობას გვახსოვს ალბათ, რომ წინა ამოსულა და ახლა მაზუთის ლაქაც კი ფეხიდან ჯოხით მოსაშორებელი იყო. საინტერესო ამ ხრივ გამონაბოქს რომ გკითხოთ. გარდა იმისა, რომ იღვრება საწვავის ხვაში და ეს ცალკე აბინძურებს გარემოს, ის გამონაბოლქვი, რაც გემების მიერ გამოიყოფა ცურვის პროცესში, როგორ კონტროლდება, როგორ შეიძლება? მოგახსენებთ ამ წუთას საერთაშორისო ჩვენი სამმართველო საერთაშორისო კონვენციით დადგენილ ნორმატივებს აკონტროლებს დღესდღეობით არა, მაგრამ 2021 წლიდან უკვე ძალიან მაღალი ხარისხის საწვავი უნდა ქონდეს თვითონ გემსაც. ანუ დღესდღეობით გემს არ აქვს იმის ვალდებულება, რომ უმაღლესი ხარისხის დიზელის საწვავი გამოიყენოს, როგორც მანქანაში ისმება სიტყვაზე. 2021 წლიდან ჯერთი მანქანებისთვისაც გამოიცვლება სტანდარტი, ევრო სტანდარტებზე გადავდივართ. ასე თქვენ წარმოიდგინეთ, გემსაც ვალდებულება ექნება, რომ შესაბამისი საწვავი დაწვას და აქედან გამომდინარე, მისი გამონაბოლქვის სტანდარტები შემოა. დღეს საქმე რა შეიძლება, იდეალური წვა მანქანებსაც არ აქვს, როდესაც დაადიან და გამონაბოლქვსაც რა თქმა უნდა გამოყოფენ. გემები შედარებით უფრო ძიმე გამონაბოლქვს გამოყოფენ, მაგრამ უკვე ბევრად უფრო ხარისხიანს, ვიდრე ძველად მაზუტზე რო დადიოდა. ასე მე. აი, კიდე ერთი თემა იყო, რომელიც შეიძლება რაღაცა თქვათ კოსმეურად მოგვეჩვენოს დღეს ის, რომ თქვათ შეიძლება ოდესმე დარეგულირდეს ისე გემების მოძრაობა, რომ იგივე დელფინების გუნდებს, რომელიც თითქმის უკვე თქვათ ისე დიდ მასშტაბებით აღარ დაცურავენ ბათუმის სანაპიროზე, მაგრამ მაინც არიან საქართველოს აი წყლებში ცურავენ, შეიძლება რაღაცნაირად დარეგულირდეს ისე მოძრაობა ტრანსპორტის, რომ თქვათ არ შეექმნათ მათ ხმაურის გამო პრობლემები. აი არის ამაზე საერთოდ მაგას ვერ გეტყვით. ფანტასტიკის ჟანრი. საერთოდ ახლოს არაა ჩემ კომპეტენციასთან, უბრალოდ თუ დადებითად შეიძლება ჩაითვალოს საერთაშორისო ეკონომიკურ მაგრეზეს, მაინც გამოიწვია, რომ გემების რაოდენობა ხუთჯერ შემცირდა, რომელიც დღესდღეობით ტრანზიტით თვითსაღარებს საქართველოს ეახს, რომ თელფინების მდგომარეობა ორი წლის წინადაშ შედარებით გაუმჯობესდა და ახლა ხმაურით შექმნილ პრობლემ რაც შეეხება, როგორი რაღაცა ესეთ რა თქმა უნდა გარემოსთვის ყველაზე კარგი იქნება ადამიანი დედამიწაზე რომ არ ცხოვრობდეს, მაგრამ ჩვენ ცხოვრობ და ღმერთმა არქნას როდესმე შეიცვალოს და რა თქმა უნდა ნელ-ნელა ტექნოლოგიების გამოსვლით მადორების ისვლება შესაბამისად გემების უფრო უხმოდ დადის და იმედია ნაკლებად შეაძლებს გასაგებია. დიდი მადლობა ჩვენ გვინდა სულთან სხვა თავი არის ეს ისევე როგორც ჩვენ. დიდი მადლობა ორგანებისთვის და ნამდვილად გავაფრთხილდეთ გარემოს აუცილებლად სხვას მითხოვდეს.